ალბათობით დამავიწყდება. What? მოდი შევქმნათ რამე ფოლდერი. რამდენი ლექციის თემა მოდი დღეს იუზები საუბრობთ. ზოგადად და იდეაში Visual Studio Code-ს გავხსნი. შორის Angular-ის კოდი მაქვს გახსნილი და დაახლოებით განახებთ სამომავლოდ როგორ იქნება ჩვენი კოდი ეს HTML-ის მხარე ასე სხვა ელემენტები და ეს ფოლდერებია, მაგრამ არ შეინიშნდეთ ამის. იქნება მარტო რამდენიმე ფოლდერი დაგჭირდება, ის რეალურად აქ ძალიან ადვილია. ნუ ეს სამომავლოდ Angular-ის მხარეზე რო გადავყოთ უკვე Studio Code-ში შეგვიძლია უკვე ახალი ფაილი გავხსნათ index.html-ი დავიწყოთ და აქვე ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ style.css-ის ფაილი. აი plus ფაილი და style.css-ი დავაგებთ. იდეაში გამზადებულია ჩვენი ფაილები და შეგვიძლია უკვე მაგალითად შევქმნათ HTML-ის ჩონჩხი. ზოგადად მეგობრებო, ჩვენ ვიცით რომ HTML-ის ჩონჩხი იქნება HTML ტეგით, შემდეგ header-ი, head-ი, შემდეგ body, head-ში title და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ეს ყველაფერი უბრალოდ თავიდან ამიტომ თქვენ დაგეწერათ რამდენიმეჯერ ხდით რომ შეჩვეულიყავით, მაგრამ ეხლა უკვე შეგვიძლია რომ საქმე გავიმარტივოთ, დავწეროთ სახელის ნიშანი და ტაბის ან ინტერის ან მაუსის საშუალებით შეგვიძლია პირველივე ავრჩიოთ და იდეაში დაგვიგენერირდება მთლიანი HTML-ის სტრუქტურა. აქ ავტომატურად იქნება ასევე HTML-ის გამხსნელი თეგი, რომელსაც ატრიბუტი აქვს lang. ანუ language-ი ენა, რომელ ენაზე იქნება ჩვენი საიტი. აი, ეს არის სემანტიკისთვის განკუთვნილი, ანუ წინასწარმი იყოს განსაზღვრული, რომელი ქვეყნის მოქალაქეებისთვის არის, ასე ვთქვათ, შექმნილი ეს HTML-ის ფაილი. ასევე, თუ დააკვირდებით, პირველ ხაზზე გვაქვს სახელის ნიშანი doctype. და შემდეგ წერია HTML. რას ნიშნავს ეს? ამ თეგის საშუალებით ჩვენ ვეუბნებით HTML-ის ფაილს ზოგადად, რომ ჩვენ ვმუშაობთ ახლა HTML5-ზე. რეალურად ახლა HTML-ის სხვა ვერსიები იყო, ნუ რა თქმა უნდა, HTML1, 2, 3, 4 და ახლა არის HTML-ის მეხუთე ვერსია, რომელსაც ჩვენ ვსწავლობთ. და doctype არის HTML5-ის სახელი. და ამის საშუალებით ჩვენ ვეუბნებით HTML-ის ფაილს, რომ მუშაობთ HTML5-ზე. აქ გვაქვს head tag-ში, თუ დააკვირდებით head tag-ში, გვაქვს ერთი title და ორი meta tag. დააკვირდით, წერია meta და არის რაღაც ატრიბუტები. პირველი meta tag-ი ეს charset UTF-8 გამოიყენება იდეაში იმისთვის, რომ ჩვენმა ბრაუზერმა სწორად აღიქვა სხვადასხვა ენა. მაგალითად, აი ვისაც პრობლემა ჰქონდა იმასთან დაკავშირებით, რომ აი აქ პარაგრაფში ჩვენ ქართულად ჩავწერდით რამეს და შემდეგ უკვე ბრაუზერში ვნახავთ, რომ რაც უცნაური სიმბოლოები გამოგვივიდა და ეს meta tag-ი არ მისცემს ჩვენს საიტს იმის საშუალებას, რომ არასწორად წაიკითხოს ბრაუზერმა შემდეგში ჩვენი ნებისმიერ ენაზე დაწერილი კოდი. ან შეიძლება რამე კონკრეტული სიმბოლო ამოვიღოთ, ან ნებისმიერი რამ. შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ესეთი meta tag-ი, რომელსაც აქვს name-ი, ატრიბუტის სახით
და კონტენტი. იდეაში ეს მეტატეგი შეგვიძლია ეს მეტატეგი შეგვიძლია რომ ცოტა მერე განვიხილოთ, იქიდან გამომდინარე რომ ეს მეტატეგი განსაზღვრავს ჩვენს ეკრანზე მედია query-ების, ანუ მედია მოთხოვნები არის, ესეთი media requests ვაგზავნით ჩვენ იმისთვის რომ საიტი გავხსნათ ადაპტირებადი. ანუ ტელეფონს რომ ვარგოთ ჩვენი საიტი და პიქსელების რაოდენობა რომ ყველა მოწყობილობაზე აღიქვას ერთნაირად. ამაზე დაწვრილებით ამ მეტატეგზე დაწვრილებით ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით, ჯერჯერობით ეს მეტატეგი არ გვჭირდება, მაგრამ შეგვიძლია წავშალოთ, შეგვიძლია დავტოვოთ. მაგრამ ჩემი აზრით ხელს არ შეგვიშლის. ხო, ამ ძახლის ნიშნის საშუალებით ეს ჩვეულებრივი HTML-ის სტრუქტურა გვექნება, რომელშიც უკვე პირდაპირ შეგვიძლია დავიწყოთ მუშაობა, ანუ body tag-ის გამხსნელი და body tag-ის დამხურავი. და აქ უკვე შეგვიძლია რა დაგჭირდება დავწეროთ. title-ში როგორც ვიცით, იწერება რაღაც კონკრეტული სახელი, რომელიც ბრაუზერის Windows-ში ფანჯარაში სახელი აქ ჩაწერილი title-ში ჩაწერილი ტექსტი უბრალოდ გამოვა ბრაუზერში ფანჯრის სახელად. ეს დოკუმენტი და მოდი ახლა რადგან HTML-ის ფაილი შევქმნით, გავაკეთეთ სტრუქტურა, მოდი დავაკავშიროთ სტილების ფაილი, ანუ style.css. როგორ უნდა დავაკავშირო ახლა? style.css თქვენ მითხარით. ლინკის ტეგის საშუალებით. head tag-ში. გამწირდება. head tag-ში უნდა ჩავწეროთ ლინკის ტეგი, მოდი აქედან პირდაპირ ავირჩიოთ. ახლა პირობითად აი აქ link ხელით რომ დავწეროთ, ეს ატრიბუტები ავტომატურად არ შევიქმნება. მოგვიწევს ხელით ჩაწერა. ამიტომაც შეგვიძლია უბრალოდ link დავწეროთ, tab enter-ი ან მაუსის დაჭერით შეგვიძლია პირდაპირ დავაგენეროთ მთლიანი ტეგი თავისი ატრიბუტებით. კარგი. გვაქვს style-sheet-ი და გვაქვს href. href-ში როგორც უკვე წინაზე განვიხილეთ, უნდა ჩავწეროთ ჩვენი სტილების ფაილამდე მისამართი. ეს ორივე იმყოფება ერთ დონეზე, მე შემიძლია რომ პირდაპირ style.css-ი ჩავწერო და ანუ პირდაპირ დამიკავშირდო. და მოდი ზოგადადაც ვნახოთ აი რას ნიშნავს ეს ერთ დონეზე იმყოფება ეს სტილების ფაილი HTML-ის ფაილთან. ეხლა მაგალითად მე გავხსნი ამ ჩვენ ფოლდერს, სადაც გვაქვს index.html-ის ფაილი და style.css-ის ფაილი. აქ ჩვენ ორივე ფოლდერი გვაქვს ერთ და იგივე ფოლდერში, მაგრამ მე თუ შევქმნი რამე ფოლდერს, მაგალითად შეიძლება მქონდეს assets-ი, ასეთი ფოლდერი, რომელ ფოლდერშიც მე კიდევ მექნება კიდევ ერთ ფოლდერს შევქმნი უბრალოდ. სადაც მექნება მაგალითად images, ან ფოტოები და ასევე ანუ მე ეხლა ჩვენს ფოლდერში ამ div-ში შევქმნი ერთ ფოლდერი, შიგნით მაქვს კიდე ორი ფოლდერი. და მოდით იცით რას გავაკეთებ ეხლა მე? აი ამ CSS ფაილს ავიღებ, დესკტოპზე დავაგდებ, ჯერჯერობით. გადმოვალ asset-ში და სტილების ფაილში ჩავა. უკაცრავად, რამეთქი ფოლდერში შევქმნით ფოლდერი, ხო? კი, ანუ ფოლდერში ნახე ეს ამ ფოლდერში ვართ ახლა შესული, ანუ გვაქვს assets, შიგნით ფოლდერი გვაქვს images და styles. და ამ styles-ში ჩავაგდეთ CSS ფაილი. ზოგადად ხდება ესეთი განაწილება ფოლდერებში, ანუ assets ფოლდერი გვაქვს, სადაც გვაქვს ყველაფერი დამატებით
ჩასული, ანუ index.html და ერთ ფოლდერი, სადაც დანარჩენი ყველა ფაილი იქნება. იქიდან გამომდინარე, რომ უნდა გქონდეს აუცილებლად დაცული სტრუქტურა ფოლდერის, იმისთვის რომ ყველაფერი იყოს ასე ვთქვათ, ადვილად მოსაძებნი და ადვილად სანახავი. მაგალითად, ეხლა მე შეიძლება დაახლოებით 7-8 HTML-ის ფაილი მქონდეს საიტზე, ასევე 7-8 CSS-ის ფაილი, ფოტოები 1-50 მქონდეს და ყველაფერს ერთ ფოლდერში ვერ ჩავაგდებ, ხო? ამ ძირითად ფოლდერში. უნდა გქონდეს დაცული რამე სტრუქტურა, საიდან გამომდინარეც ჩვენ ყოველ შემთხვევაში შეგვიძლია ადვილად მოვძებნოთ ჩვენი ფაილები ან სტილები ან ფოტოები. მე მაქვს ახლა მაგალითად asset-ში styles-ის ფაილი. styles-ის ფაილი. მაგრამ რადგან ახლა ესენი ერთ დონეზე აღარ იმყოფებიან, ნახეთ styles-ის უკვე ხაზი გადაუსვა, იქიდან გამომდინარე, რომ მე მაქვს გასნილი styles-ი, რომელიც იმყოფებოდა აქ, მაგრამ რადგან აქ აღარ იმყოფება, ეს უკვე უნდა გავთიშო. აქ ნახეთ გამომიჩნდა მე ეს ფოლდერი, გავხსნი ამ ფოლდერს და გავხსნი styles. რაც მაქვს უკვე CSS-ის ფაილი. და აქ უკვე ჩვეულებრივად შემიძლია ვიმუშაო. მაგრამ ძალიან სწრაფად ხო არ შვები? არა. შვებო? არა, კარგია. ოკეი. და href-ში ეხლა შესაბამისად უკვე სხვა მისამართი უნდა დაუწეროთ. ანუ ეხლა link tag-ი იწყებს ყურებას აი ამ ფოლდერიდან. შეხედეთ, სად მაქვს? აი ამ ფოლდერიდან იწყებს ყურებას. ეხლა ჩვენი მიზანია, რომ მივხვდეთ, რომ მე მაქვს ფოლდერი assets-ი, რომელშიც არის ფოლდერი styles-ი და ამ ფოლდერში არის styles CSS ფაილი, რომლის დაკავშირებაც მინდა. როგორ დავწეროთ? პირველ რიგში მოდი დავუწყოთ ჩვენი ფოლდერის სახით assets. და ნახეთ, აი აქ ავტომატურად თავაზობს slash-ის დაწერას. slash ნიშნავს, რომ მე ამ ფოლდერს გავხსნი ახლა. ნახეთ, slash-ს რო დავწერ, ანუ ეს ფოლდერი გაიხსნა და უკვე მე უნდა ამ assets-ში არის კიდევ ორი ფოლდერი, images და styles. ანუ შემიძლია პირდაპირ აქ დავაჭირო, შემიძლია გადავწერო და კიდევ slash-ი დავწერო. slash როგორც კი დავწერ, ნახეთ, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ მე ეს ფოლდერი გავხსენი, ან შევედი ამ ფოლდერში. და უკვე შიგნით ხედავ რაღაც კონკრეტულ ელემენტს. და უკვე მივედი ჩვენ styles CSS ფაილამდე და ეს იმას ნიშნავს უკვე, რომ ჩვენ გავაკავშირეთ სტილების ფაილი. მაგალითად ეხლა მე ესეთ კითხვას დაგისვამ. image-ში პირობითად წარმოვიდგინოთ ეხლა, რომ მაქვს რამე ფოტოები. შევქმენი მე img tag-ი, ჩავწერო src და უნდა დავწერო მე მისამართი ჩვენს ფოლდერამდე. როგორ დავწერო? ჩვენს ფოლდერში. ისევ ასეტიდან უნდა დავიწყოთ. დავიწყოთ ბატონო, ანუ დავწერე slash-ი image folder. images, images და აქ უკვე ნუ ეხლა whole section დავწერე. ეხლა ცარიერია უბრალოდ. და მე არ გვაქვს არაფერი იყო. ანუ ფოტორაც ხება იმას ჩავწერს მაგალითად image და jpg მაგალითად. ანუ ყველაფერი რაც ფოლდერში გვაქვს, უნდა დავწეროთ პირველი ამ ფოლდერის სახელი და შემდეგ მივუწოთ ლინკი, ხო ესე გამოდის? ხო, კი. თან შეიძლება რომ აი აქ თავარ გვერდზე რაღაც სხვადასხვა ფოლდერი გქონდეს, ამიტომაც იცოდეთ ყოველთვის რომ აი index.html სადაც დგას, იქიდან იწყება ძებნა. ანუ მაგალითად ეხლა ეს ფოლდერი asset-ში რომ იმყოფებოდეს, ეს HTML-ის ფაილში. მაშინ პირდაპირ styles-იდან დავიწყებდი, ან image-სიდან დავიწყებდი შეყვანას. ან თუ პირობითად არ გვახსოვს, სად ვიმყოფებით, შეგვიძლია ესეთი რაღაც დავწეროთ, ნახეთ? ამ თავიდან აღარ გვახსოვს აი HTML-თან ერთად რა ფოლდერი. ნახეთ? წერტილი და slash. წერტილს და slash როგორც კი დავწერები, მიჩვენებს ამ ფოლდერში რა ფოლდერები იმყოფება.
იდეაში როგორც ვთქვით, slash-ით არის შესვლა. ანუ წერტილი ნიშნავს ზოგადად ამ folder-ს, რომელსაც ვიმყოფებით. ეუბნები რომ გამიხსენი ეს folder. ეხლა განახებთ ორი წამი Visual Studio Code-ს დავხურავ და აი ტერმინალის საშუალებით განახებთ ერთ რაღაცას. ჩვეულებრივ Windows PowerShell-ი არის და ვიმყოფები მე desktop-ზე ახლა. შემიძლია მივმართო code-ის საშუალებით. ესეთი ბრძანება აქვს code-ი და დავწერო folder-ის სახელი, რომელიც მინდა რომ Visual Studio Code-ში გაიხსნას. Code და div დავწერე. დავაჭერ enter-ს და ილაპრი გამიხსნა ეს folder. აი ეხლა ნახეთ, ანუ ზოგადად აქ წერია მისამართი ვიმყოფები C დისკზე, user-ი, user-ი და შიგნით ამ user-ში კიდე არის folder-ი, desktop-ი და ამ desktop-ზე არის უკვე ჩვენი folder-ი div. მაგრამ ესეთი ბრძანება, ანუ ტერმინალზე ახლა საუბარს არ დავუწყებ CD-ის საშუალებით, შემიძლია რომ ამ folder-ში შევიდე. CD div. ანუ ამ folder-ში შემოვედი, ამ desktop-ზე ვეუბნები რომ არის folder-ი div და იქ შევიდე. ეხლა მე რომ ჩავწერო პირობითად code წერტილი ეს იმას ნიშნავს რომ გამიხსნება ეს ფაილი. ანუ code-ის საშუალებით ზოგადად აქ მე ვუთხარი რომ გამიხსენი div folder-ი, იქიდან გამომდინარე რომ desktop-ზე ვიმყოფებოდი. ეხლა მე code div რომ დავწერო. ნახეთ, გამიხსნა ეხლა იდეაში Visual Studio Code-ში ეს იმიტომ გამიხსნა რეალურად რომ ისედაც გახსნილი იყო, ამას არ გავხსნა, შეეცადა რომ რაღაც div-ი გაიხსნა, მაგრამ რადგან ვერ მოძებნა რაღაც random ფაილი გაგვიხსნა. ამიტომაც code, ანუ ზოგადად დაიმახსოვრეთ, წერტილი ნიშნავს იმას, რომ მე ამ folder-ში ვარ და ანუ ამ folder-ს მივმართავ. რომელშიც ვიმყოფებ. ჩვენ შემთხვევაში ეხლა რადგან ვიმყოფებით ძირითადად folder-ში ვეუბნები რომ ამ folder-ში შედი. და ნახეთ, index.html-ის ფაილია მეუბნება და არის folder-ი ასეც. აქ რაც folder-ები იქნება, ყველაფერი იქნება არჩეული და შემდეგ უკვე ჩვენი შეგვიძლია რომ მივწვდეთ ეს რაღაც ფილებს ან ფოტოებს ან ასე შემდეგ. ეს გავჭირდება ხოლმე, ამიტომაც მნიშვნელოვანია რომ ერთად მახსოვროთ. გამოვიყენებთ ხოლმე მე 15 ადამიანი დაგვემატა ვიღაც გაგოშიდე ანდრია. ანდრია და ზოგადად ყველას ეხება რომ შემოხვალთ და მონიშნული თუ არ მყავხართ ამ თუ არ დაინახეთ რომ მე მოგნიშნეთ გამაფრთხილეთ ხოლმე, იმიტომ რომ შეიძლება ის მე ვერ შევამჩნიო რომ შემოხვედით და გამეპარო სეგმენტი. და დასწრება არ დაგიწერება. დამინახავს უბრალოდ და არა უშავს ზოგადად იცოდეთ რომ მაინც ამე სპურამია პირობითად დაგირეკავენ თქვენ მაინც გაგაფრთხილება რომ ლექციას თუ არ ხართ და მე გავახსენე. აი, გავაგრძელოთ. გამინდოდა ეხლა მე. ხო. ანუ სტილების ფაილი დავაკავშირეთ, მოდი ეხლა შევამოწმოთ. ჯერ go live დავაჭერ, live server-ზე რო გავიდე. და ამის შემდეგ, მოდი რამე პარაგრაფი შევქმნათ ჩვენ. და ამ ტექსტ. ეს ჩვენ შეგვიძლია სტილების ფაილში გადმოვიდეთ, მიმართოთ პარაგრაფს, ანუ თეგის სახელი, ფიგურული ჭრილები და უთხრათ მაგალითად color blue. CSS-ის ფაილი მუშაობს. ჩვენი. იქიდან გამომდინარე უკვე შეგვიძლია რომ დავუწყოთ ახალი თემის ახსნა. პირველ რიგში მოდი ჯერ იცი რა ვქნა, გავიხსენოთ აბა რა სტილები ვისწავლეთ წინა ლექციაზე, აი რა სტილები გახსოვთ. სტილები ჩვენ ვისწავლეთ, კლასები ვისწავლეთ რა წინა ლექციაზე.
ხო, კლასები ვისწავლეთ, მაგრამ აი ესეთი სტილები, აი მაგალითად color-ი ვისწავლეთ კიდე, არ გახსოვთ რა მის. text decoration ვისწავლეთ ასე. underline, text overline. decoration ვისწავლეთ ასე. front size ვისწავლეთ. font front size-ი არა, font size. შეგვიძლია პიქსელების რაოდენობა მივუწოდოთ, ანუ რამხელა გვინდა რომ ჩვენი ტექსტი იყოს. ეხლა ერთ რამ მაინტერესებს, ხო, ანუ თუ გახსოვთ ჩვეულებრივი ტექსტის, აი მაგალითად პარაგრაფში და სპანში მყოფი ტექსტის სტანდარტული ზომა რამხელაა? 16 პიქსელი. კი ბატონო, 16 პიქსელი. ეხლა მაგალითად 18 პიქსელი რო დავუწეროთ, ჩვენ დავუცბად გადმოვიდეთ. ცოტათი გაიზარდა. ისე ძალიან არა რომ შესაძლებელი ყოფილიყო, მაგრამ მოდი ერთ წამი დავაკომენტარებ, დავაბრუნებ და უცბად 16 დავუწერ და გადმოვა ამ კომენტარს მომხდეხა თუ იქნება რამე განსხვავება. ანუ არაფერი თან გამომდინარე რომ ისაც 15 პიქსელი. font size-ი ვისწავლეთ, ასევე ვისწავლეთ background color-ი, range-ი და სამისად. კიდე border-ი ვისწავლეთ. ჩვენი border-ი ვისწავლეთ? border-ი არ მოსვლის. border-ი გამოვიყენეთ, როცა არა, border-ი ხაცი ბიტი არის. table-ზე გამოვიყენეთ. table-ზე გამოვიყენეთ მაშინ. როცა border-ი ხო ხაცი ბიტი არის. table-ების დროს ბორდერი უბრალოდ table-ის დროს უბრალოდ აქ სტილებს CSS თავისი ბორდერი აქვს და უცბად მაგაზე წავედი რომ უბრალოდ HTML-ში გავაკეთებ პირდაპირ რა, ანუ CSS-ში გავაკეთები. ხო. კიდე რაღაცას ვისწავლებ გონი. underline და overline. text decoration ვისწავლეთ. დეკორაცია ვისწავლეთ და სხვა მგონი არა. underline და ხო, იდეაში მგონი მეტი არაფერიც არ გვინდა. კარგი. ჯერ პირველ რიგში მე მინდა ერთი სტილი ჩამოვმატო ამ ყველაფერს. ეს არის font weight. ანუ წონა ჩვენი ტექსტის. აქ შეგვიძლია აურჩიოთ სხვა რაოდენობა 100, 200, 300 შემდეგ. bold-ი, აი ეთე. ხება? ანუ ნაწერზე ხო არის რა, ანუ უფრო მუქი ნაწერი იქნება და რაღაცები პანალოვა ხო არის. აი ზუსტად მაგაზე არის პასუხისმგებელი ჩვენი font weight. ანუ რამდენად მსხვილი იქნება თუ წვრილი იქნება ჩვენი ტექსტი. მაგალითად 900 რომ ავირჩიოთ, ნახეთ. ჩვენი ტექსტის ზომა უფრო გამუქებულია, ასე ვთქვათ და გამსხვილებულია. მაგალითად 100 თუ ავირჩევთ, ნაკლებად შესამჩნევად არის იდეაში, ახლა. font weight. კიდევ რა შეგვიძლია ვთქვათ. იდეაში შეგვიძლია ახლა დივები განვიხილოთ და დივებთან ვისწავლით დანარჩენ ელემენტებს. და მოდი სანამ დივებს დავიწყებთ, აი სიგანეს და სიმაღლის სტილებს განახებთ, აი პარაგრაფის მაგალითზე. პარაგრაფს ნახეთ, თუ დააკვირდებით, ეს background color-ი თლიან სიგანეზე ეწელება. და თუ გახსოვთ, აი რატომ ხდება ეს, რომ თლიან სიგანეზე არის ახლა ეს სპანიშ შემთხვევაში ზუსტად იმ ადგილს აიღებდა, იმიტომ რომ პარაგრაფი თლიან ადგილს იკავებს გვერდს. თუ არ გვინდა რომ თლიანად შეიცვალოს, მაშინ სჯობდა სპანი აკვევა. ხო. და ანუ თუ დააკვირდებით ახლა ხო რა, იდეა ეგ არის, რომ პარაგრაფი თლიან ზომას იკავებს ეკრანის, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ეს ზომა ვმართოთ. უთხრათ, რამხელა იქნება სიგანეში ჩვენი პარაგრაფი და რამხელა იქნება სიმაღლეში. როგორ გავაკეთოთ ეს?
მაგალითად შეგვიძლია გადმოვიდეთ და ისევ პარაგრაფს მივმართოთ. და დავუწყოთ ესეთი სტილი, როგორიც არის with. With-ში შეგვიძლია უკვე ავირჩიოთ პიქსელების რაოდენობა, რამდენი პიქსელი გვინდა რომ იყოს ჩვენი პარაგრაფი. მაგალითად დავუწერ 200 პიქსელს. და მოდი ვნახოთ რეალურად ახლა ჩვენი პარაგრაფი, აი იდეაში მთლიან ზომაზე რო დავაყენო ეკრანი, იკავებს 200 პიქსელს. მხოლოდ 200 პიქსელს. შეგვიძლია ასევე მივცეთ height-ი, ანუ სიმაღლე და მოდი უთხრათ რომ სიმაღლეში, ანუ სიგრძეში იქნება 500 პიქსელი. და ნახეთ, ჩვენი პარაგრაფის ზომა გახდა 200 პიქსელი სიგანეში, 500 პიქსელი სიმაღლეში. ეხლა ნახეთ, მე ქვემოდან რომ შევქნა რამე ნებისმიერი, აი პირობითად იყოს ბატონი, რამე ვილაკი შევქნა. შიგნით ჩავწერ flicks. და აკვირდებით ჯერ პარაგრაფის ზომა მოდის და შემდეგ ქვემოთ უკვე როდესაც პარაგრაფის ადგილი მორჩება, დაიწყება ჩვენი ღილაკის ადგილი. და მაინც არ დაუდგება არც ერთი ელემენტი იმის და მიუხედავად რომ ჩვენ სიგანე შევუზღუდეთ. სულ რომ ჩვენი პარაგრაფი სიგანეში იყოს 10 პიქსელი, 10 ცოტა არის, მოდი 50 პიქსელი დავუტოვოთ. 50 ცოტა არის, 60 პიქსელი. რომ ეს 70, ეს 3 ჩაეტიოს და ან დააკვირდით ერთ მომენტს, რომ პარაგრაფის ზომა უпроსტად, როდესაც გახდა ის სიგრძე, რომელ სიგრძეზეც ტექსტი აღარ დაეტეოდა, გადმოვარდა ახალ ხაზზე. იდეაში ზომის მართვა აქედან გამომდინარე შეგვიძლია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ სხვა პარაგრაფი გვერდზე დაუდგება. ეხლა კიდევ ერთი პარაგრაფი რო შევქნათ ამის ქვემოთ და დავწეროთ აქაც სამ ტექსტ ორი პირობითად. ეს პარაგრაფი მაინც ქვემოთ დადგება. იქიდან გამომდინარე, რომ აქ რეალურად არის იმის ადგილი რო დადგეს, მაინც არ დადგება. იმიტომ რომ ბლოკური ელემენტი არ მიცემს საშუალებას სხვა ელემენტებს რომ გვერდზე დაიყენოს რამე ელემენტი. ამის გაკეთება სტილების საშუალებით შემდეგ შეგვეძლება, უკვე ამასაც განახებთ, როგორ უნდა გავაკეთოთ. მაგრამ ის პირდაპირ სტანდარტულად ჩვენ თუ არაფერი არ გავაკეთეთ, გვერდზე ბლოკური ელემენტი სხვა ელემენტს არ დაიყენებს. კარგი. ეხლა ჩვენ შეგვიძლია უკვე ცოტა რაღაც განვიხილოთ, ხო? აი სპანის მაგალითიც მინდა განახოთ. ან რომ სტილები მივცეთ. ან ტექსტი შევწერ აქ. სპანის ტექსტი, იდეაში ჩვეულებრივად აქ სპანი გამოგვივა. მოდი ამ პარაგრაფების დროებით წავშლი. რომ ხელი არ შეგვიშალოს, რელაქსად წავშლი. და დავუტოვოთ მარტო სპანს. და მოდი პირველ რიგში ახლა სპანს დავუწეროთ background color. იდეაში თან დააკვირდით, რომ პირდაპირ შემიძლია ან ტაბის დაჭერით ავირჩიო ეს ვარიანტი, ნახეთ. background color-ი და ან ქვემოთ ჩამოვიდეს სხვა სტილი, რასაც მინდა ავირჩევ, ან ტაბს დავაჭერ, ან Enters ან mouse-ით დავაჭერ რომლის არჩევაც მინდა. პირველი რადგან background color-ი გვაქვს, აქ შემიძლია უკვე ტაბს დავაჭირო და ავირჩიო background color-ი ავტომატურად. ორ წერტილს დაგვიწერს და ავტომატურად წერტილ მძიდეს ასე. ამის საშუალებით უფრო შეგვიძლია რომ შევამციროთ ის დრო, რომელიც დროც დაგვჭირდებოდა მთლიანი კოდის მთლიანი სტილის დასწერა. აქ დავუწეროთ background color-ში ახლა რამე
ფერი, მაგალითად, წითელი და როგორც ვიცით, ახლა დაიკავებს ახლა მხოლოდ იმ ადგილს, რაც ჭირდება და ეს background color-ი მხოლოდ იმ სივრცეს დაიკავებს. და ჩვენ გვინდა. მაგრამ მე რომ დავუწერო width spans მაგალითად 100 მოდი 500 პიქსელი იყოს. 500 პიქსელი. თქვენი აზრით რა მოხდება ეს? ალბათ გაიზრდება ნაწერი. იგივე იქნება. ხო, იდეაში იგივეა. ლოგიკურად რომ დავფიქრებულიყავთ, რეალურად უნდა გაზრდილიყო, მაგრამ იგივე დარჩა. რეალურად ჩვენი ის კი, იგივე დარჩა. და რატო ხდება ეს? ჩვენ როდესაც საუბარი გვაქვს inline ელემენტებს, inline ელემენტი არასდროს რა, ზოგადად არ ვერანაირად ვერ მიმართავთ width და height-ით inline ელემენტებს. width დავუწეროთ 500 პიქსელი, height-ით დავუწეროთ ამენებისმიერი მაგალითად. height მაგალითად 100 პიქსელი. აინც არ იმუშავებს, არავითარ შემთხვევაში. იმიტომ რომ ეს არის inline ელემენტი. ანუ როდესაც საქმე გვაქვს ბლოკურ ელემენტებთან, ჩვეულებრივად შეგვიძლია მიმართოთ width-ით, height-ით და ასე შემდეგ. არსებობს ესეთი ელემენტი input-ი. მოდი HTML-ში შევქმნი inputs. ესეთი ტეგი არის input-ი. type-ი დავუწეროთ ატრიბუტის სახით ტექსტი, ნუ ჯერჯერობით ამას შემდეგ აკვეთილზე ვისაუბრით, სავარაუდოდ. ანუ ეს ტექსტის ჩასაწერი სივრცეა და მე რომ ეხლა ამ ელემენტს მაგალითად width დავუწერო 1000 პიქსელი. ეს ელემენტი გაიზრდება ეხლა. მაგრამ თუ დააკვირდებით ეს ელემენტი სადაც გავზარდოთ დაუდგას სპანს გვერდით. ანუ თან არ იკავებს მთლიანი ეკრანის სიგანეს, მაგრამ width-ს და height-ს მოქმედებს. მოდი იდეაში 1000 პიქსელი ძალიან ბევრია, 300 პიქსელი დავუწეროთ. და მივახლოვ. მოდი კიდევ ერთ input-ს შევქმნი. სამ ელემენტს type text-ით. და გადმოალისეო ნახე. სადაც არის, ხო? აბა? ანუ input რა თქვი ტექსტი რო ჩაიწეროს იმისთვის არის, ხო? ატრიბუტი, ხო. თლიანი input-ი რითი გამოიყენება. ხო, ანუ ტექსტის ჩასაწერი სივრცეა რა, აი მაგალითად საძიებელ სისტემაში, პაროლის და ლოგინის შესაყვანად და ყველაფერი ეგეთი. ეს არის ესენი არის input-ები. ნუ, input-ებზე ფორმირებს რომ განვიხილავთ, იდეაში მან უკვე ძირითადად კარგად ნახავთ ეს input-ები რა შვება და როგორ შვება და რაში გამოიყენება ზოგადად. მაგრამ ეხლა ჯერჯერობით შეგვიძლია იმის მაგალითზე გამოვიყენოთ, რომ რეალურად ორივე ელემენტი, ანუ არ არის ხო ბლოკური ელემენტი. იმიტომ იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად სპანის გვერდზეც დადგნენ და ერთმანეთის გვერდზეც დგან. მაგრამ width-ით ჩვეულებრივად იმართება როგორც height. height შემიძლია დავუწერო მე 200 პიქსელი და სამისად ემორჩილებიან ჩემს ბრძანებებს. და მიიღებენ 200 პიქსელს height-ს. ხო, შესაძლოა ეს ცოტა უცნაურად მოქმედებს იქიდან გამომდინარე, რომ ეს თუ ჯერ არ მithქვამს, ანუ როდესაც ესეთი სიტუაცია ხდება, რომ ელემენტი არის inline-ი და ასევე width და height შეგვიძლია მართოთ ეს ელემენტები ხდებიან inline block ელემენტები. ანუ ორივეს თვისებებია. inline-ის თვისება ის არის, რომ გვერდზე დააიყენოს სხვა ელემენტები, ასე ვთქვათ, მთლიანი ეკრანის სიგანე არ დაიკავონ და დაიკავონ მხოლოდ ის ადგილი, რაც ჭირდებათ. და ბლოკის თვისებები, რომლიდან გამომდინარეც ჩვენ შეგვიძლია width-ით მართოთ და მართოთ ასევე height-ით.
ანალოგიური თვისება აქვს იდეაში ბათონსაც შეგვიძლია აი აქ ბათონ თეგი შევქმნათ პირობითად და თუ დააკვირდებით გვერდზე ამოუდგა ჩვენს პარაგრაფს ანუ inline-ის თვისება ეს არის რომ გვერდზე დაუდგეს მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ასევე მივმართოთ ბათონს და უთხრათ width-ი მაგალითად 100 პიქსელი height-იც 100 პიქსელი და თუ დააკვირდებით, მიიღო რეალურად ეს სტილები. ნუ ეხლა ქვემოთ ჩამოვარდა, იქიდან გამომდინარე, რომ მე რო ეკრანი მაქვს მიახლოებული, აქ ვეღარ დაეტი. ეკრანი უკან რო გამოვწიო, როგორც ხედავთ, ჩვეულებრივად დაეტევა, მაგრამ width და height-თან ჩვეულებრივად იმართება და inline ელემენტია გვერდზე უდგება ელემენტებს. ხო, როგორც უკვე ვთქვი, ეს არის inline ელემენტის თვისება. ეხლა ამას მოდით დივები ვისწავლოთ და დივების შემთხვევაში კარგად უფრო განვიხილავთ აი რა არის და როგორი არის ჩვენი inline ელემენტი. მოდი აი ამ ყველაფერ სტილებს წავშლი ეხლა ჯერჯერობით. ან მოდით ცითრას ვიზავ მე დავა კომენტარი. ან ნახეთ აი იდეაში TXT-ში კომენტარები იწერება ეს slash და pip-key გამხსნელი არის და შემდეგ pips და slash სანდის დავწერ იქამდე უნდა იმუშაოს ოღონდ ხო იმიტომ შევექმნა იდეაში ახლა შეცდომა რომ აი ეს გამხსნელი დავა კომენტარი თუ დააკვირდებით აი სტილების გამხსნელი დავა კომენტარი და ეს დავა ანუ შემიძლია მე ახლა ანუ ეს დადგილას არის ეს აქედან წავშალო პირობითად და slash-ი და pip-key დავწერო და მარტო ეს ხაზი დაკომენტარდება. ანუ ეს იდეაში შეგახსენებთ დაკომენტარებული ტექსტი რას ნიშნავს ან დაკომენტარებული ხაზი როგორც HTML-ში ისევე CSS-ში. როდესაც ჩვენ რამესთან დავაკომენტარებთ, ეს ხდება ჩვეულებრივი ტექსტი, რომელიც აღარ მუშაობს. ანუ არ აღიქვავს არანაირად ჩვენი სტილების ფაილი, არც HTML-ის ფაილი, ანუ დაკომენტარებული ტექსტი აღარ მოქმედებს. უბრალოდ წერია იმისთვის, რომ ჩვენ შეგვიძლიათ მერე წაკითხვა. ან რამე შევამოწმოთ. შემიძლია რაღაც რომ არ წავშალო. შემიძლია უბრალოდ დავაკომენტარო და მერე ისე მოხდა კომენტარი. ანუ პირობითად ახლა შემიძლია color blue დაუწერო, რომ შევამოწმო როგორია color blue, ან ლურჯი ფერი როგორ ექნება და მერე რაღაც გავაკეთო ესა და დავუბრუნდე და ისევე დავუბრუნდა ეს სტილი. ეს სტილი. ასევე შემიძლია დაკომენტარება მონიშნით. ან მომნიშნო რამდენიმე ხაზი და დავაჭირო Ctrl+/. Ctrl-ი, ან თან დავაკომენტარებ ამას და დაკომენტარებულში ჩავწერ. Ctrl+/. on plus-ზე დაჭერა არ გჭირდებათ, ან plus გულისხმობ, რომ Ctrl-ზე უნდა გვეჭიროს და slash. იდეაში რომ მოხსნათ კომენტარები და ისევე რომ გავაცოცხლოთ პირობითად ეს ტექსტი. ამისთვის ისევე ზუსტად იმ ხაზიდან უნდა დავიწყოთ კომენტარის მოხსნა, სადაც წერია კომენტარი და იმ ხაზზე უნდა გავაჩეროთ, სადაც იხურება. ანუ აქედან აქამდე. დავაჭერ Ctrl// და მოიხსნება კომენტარი. ეხლა მე დავაკომენტარებ თლიან ტექსტს, რადგან ხო, აქ ეხლა შეცდომა შეგვექმნა იმაზე, რომ გამხსნელია კომენტარის, შემდეგ კიდე გამხსნელია. ამიტომაც ამის გამხსნელი ითხრა როგორც ეს. და აქედან გამომდინარე, აი ამ დამხურავამდე ვეღარ მოხდა. ამიტომაც ეს კომენტარები ჩვენ უნდა მოვხსნათ. კომენტარებში კომენტარი აღარ გვჭირდება. იმიტომ რომ ისედაც დაკომენტარებულია, ხო? ამიტომაც კომენტარის კომენტარშიც გამოყენება არ შეიძლება.
და იდეაში ახლა ეს უბრალოდ მე ამ ფოლდერს აგიტვირთავ ჩემდეში და უბრალოდ რომ ნახოთ, იმიტომ აღარ წავშალე და დავაკომენტა. კარგი. ახლა ამას ინტერესს თქვენ ჩამოვწორო ხელი აღარ შეგვიშალოს და შევქნათ რამე ტიპი. ამასაც წავშლი ყველაფერს იდეაში ესეთი ორფინდება. და შევქნათ ესეთი თეგი, როგორც არის div. რა არის div ზოგადად? div არის ესეთი კონტეინერი, რომელიც განსაზღვრავს რამე კონკრეტულ სივრცეს. ანუ div თეგი როგორც ასეთი. არაფერი არ არის. ჩვენ შეგვიძლია რომ ნახოთ, აი inspect element-ში გადმოვიდეთ. აქ იდეაში ელემენტი თუ დააკვირდებით inspect element-ზე მგონი არ მისაუბრია, ხო? inspect element-ში უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ჩვენი საიტის სტრუქტურა. ანუ პირობითად გავხსნათ body tag-ი. ისაუბრეთ ჩვენ პირველად inspect element. ხო? აი მაშინ მაინც შეგახსენებთ რომ ან აქ შეგვიძლია ნებისმიერ რამე ვნახოთ, ანუ head tag-ში ვნახოთ რეები წერია. body tag-ში შეგვიძლია ვნახოთ რა წერია. აქ დააკვირდით, ნუ ეს სკრიპტი ახლა ავტომატურად მიმატებს მე. ჩვენ არ გვიწერია, ამას შეგვიძლიათ არ დააკვირდეთ. და აქ ხედავთ რომ არის div. მე რომ ვიტად ამ რამ პარაგრაფი შევქმნი. დავწერე 1 2 3, ნუ რაღაც რიცხვებს. და ხედავთ გამოგვივიდა ჩვენი პარაგრაფი საიტზე. ეხლა მე რომ inspect element-ში ამ პარაგრაფზე მაუსი მივიდავ, ნახეთ, გვაჩვენებს ამის სივრცეს, ჩვენი პარაგრაფის სივრცეს. ანუ სად იმყოფება რამ ხელა ადგილი უჭირავს, ლურჯი ზომა არის ადგილი, ეს კრემისფერი სივრცე რაც არის, ეს არის მერჯინები, მერჯინებს შემდეგ აკვეთილზე განვიხილავთ, ჯერჯერობით ადრეა. და სამოვდი, ხო, ანუ მაგალითად პარაგრაფის შემთხვევაში გვაჩვენებს იმ ადგილს, რაც იკავს და ხო, მაგრამ div-ზე რომ მაუსი მივიტანოთ, არანაირ ადგილს არ იკავებს. მარტო იკავებს სიგანეში, მთლიანი ეკრანის სიგანეს, რადგან ბლოკური ელემენტია, მაგრამ სიმაღლე აქვს 0. და ზოგადად რაში გამოიყენება div? div-ში ზოგადად ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ სხვადასხვა ელემენტი და დავყოთ, ასე ვთქვათ, სექცია. ამ სექციებად დაყოფას უფრო კარგად დროთა განმავლობაში განახებთ. ან იდეაში თქვენ შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ, უყურეთ. მაგალითად, მე div-ს, იდეაში div კარგად რომ გამოვიყენოთ, შეგვიძლია, მოდი ამ პარაგრაფს წავშლი. შეგვიძლია ჩვენ div-ს მიმართოთ. და მივცეთ width-ი. მაგალითად 300 პიქსელი და height-იც მივცეთ 300 პიქსელი. ანუ სიმაღლეში იყო 300 პიქსელი, სიგანეში იყო 300 პიქსელი. ნუ იდეაში ჯერ მაინც არ გამოჩნდება ჩვენი div, მაგრამ ახლა მაუსი რომ მივიტანოთ, ნახეთ, ეს ცისფერი სივრცე რაც არის, ეს არის div-ის ზომა. რა ზომას იკავებს ჩვენი div? მაგას ვხედავ. ნუ შიგნით არაფერი არ არის ახლა რეალურად, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ არც არაფერი არ ჩაგვიწერა. ახლა შემიძლია div-ს div რომ გამოვაჩინოთ, ამისთვის შეგვიძლია background color-ი მივიღოთ. და პირობითად ვუცეთ ფერი. ახლა გადმოვიდეთ და ნახავთ, რომ ჩვენი div-ი ეს რაღაც კვადრატი არის, რომელსაც ფერი აქვს ლურჯი. ნუ ახლა მთლიანი ეკრანის სიგანეზე 300 პიქსელი 300 პიქსელზე იქნება და ახლობთ ამ ხელა. და ახლა დააკვირდით რა შემიძლია გავაკეთოთ. შემიძლია ნახეთ ახლა ეს div გავხსნა. ანუ რას ნიშნავს გავხსნას, უბრალოდ მე გახსნას რას ვეძახი, მეგობრებო. Enter-ს რო დავაჭირო
და ახალ ხაზზე ჩამოვაგდო რა, რომ ამათ შორის გამხურავ შორის შეიქმნა სივრცე, სადაც კონკრეტულად რაღაცა შემიძლია ჩავწერო. ამას ვეძახი მე გახსნას. სხვა რამე არ გეგონოთ. და პირობითად მე ამ დივში შევქმნი პარაგრაფს. სამ ტექსტ 1 კიდევ ქვემოთ. და ეს წინაზე გასწავლეთ, რომ შემიძლია თეგის პირველი სახელის ის რა ქვია, თეგის სახელი დავწერო. და აი აქ დავაჭირო, ან აბს დავაჭირო და თვითონ თეგი რო ინტერსექტი. ტექსტ 2 მაგალითად. ამ შემიძლია პირდაპირ თეგის სახელი დავწერო, პეს დავწერ, დავაჭერ აბს ახლა მე ზოგადად თქვენ რომელიც გიდაის გამოიყენეთ, მე უბრალოდ აბზე ვარ შეჩვეული. და სამ ტექსტ 3 მაგალითად. ხო, ნახეთ შევქმნი სამი პარაგრაფი ახლა. გადმოვალ ბრაუზერში და ნახეთ ამ დივში არის ჩვენი პარაგრაფები. ეხლა მოდი პირველ რიგში პარაგრაფს ფერი შევუცვალოთ. პირობითად color white მივცეთ თეთრი რო კარგად გამოჩნდეს და მოდი font size-ი გავუზარდო. მაგალითად 25 პიქსელი. ეს უბრალოდ სპილების ვარიანტი. ხო. ეხლა შემდეგ რა შეგვიძლია გავაკეთოთ? რა მაინტერესებს? პირდაპირ დივში რო შეგვეწერა ტექსტი არ შეიძლება და პარაგრაფი რომ მიგეთითებია? შეგვიძლია პირდაპირ დივში ჩავწეროთ ტექსტი. მაგრამ ზოგადად პარაგრაფს იმიტომ ვქმნით, რომ დივს ხო თავისი სივრცე აქვს, ახლა რო დავაკვირდით. მოდი ეს ელემენტში გადმოვიდეთ და დავაკვირდით. ეხლა ეს იდეაში სივრცე, აი ეს ცისფერი სივრცე რაც გახდა. ეს არის დივის ზომა. ან დივის სივრცე. მაგრამ მაუს როდესაც მივიტან ჩვენს პარაგრაფს. ეს არის ამ პარაგრაფის ზომა. ეხლა მაგალითად მინდა შევქმნა, ანუ სამ ხაზზე ტექსტი. ხოდა პირველ ეგეც რო განვიხილოთ რა. სამ ხაზზე მინდა ტექსტის დაწერა. მე პარაგრაფი თუ არ გავაკეთე, თორემ ამოვჭრი Ctrl-X საშუალებით. სამ ტექსტ 1 2 ექსა რეალურად შეიძლება გადააბავსეს. რომ ხო? გადააბავს ალბათ. ხო. ამ შეიძლება გოგონოს რომ ეს სამ ხაზზე ჩამო, მაგრამ ეს ყველაფერი დაიწერება ერთ ხაზზე. ანუ არა აქვს მნიშვნელობა ახლა ჩვენ რა გვექნება და როგორ გვექნება, როგორ გვეწერება. თუ ტექსტი გვიწერია, ამ ტექსტს ერთად დაწერს ყველაფერს. იაბოს პარაგრაფი გვინდა აბზაცისთვის, რა. იდეაში ასევე აბზაცისთვის, ასევე მაგალითად ტექსტს მინდა რომ ფერი მივიცე. როგორ მივიცე ფერი? როგორ შევუცვალო მაგალითად პარაგრაფს ფერი? შემიძლია იდეაში რომ აი სამ ტექსტ 1 და როგორ მივიცე, შემიძლია ნახე, აქ დავწერო color დივში ჩავწერთ. red. ხო, დივს ვიყო ახლა წითელი მინდა ეს ტექსტი რო იყოს. აი, გამოვიდა სამ ტექსტ 1, ხო? ეს გადიდა. მაგრამ აქ პირველ რიგში უკვე დამჭირდა რომ სხვა მეორე ტექსტი გავაკეთო. ზოგადად ესეც პრაქტიკაში გამოიყენება, უბრალოდ მარტო ერთი ტექსტი თუ იქნება დივში. იმიტომ რომ სხვა ტექსტის დაწერა რომ დამჭირდეს, ან პირველ რიგში სხვა ტექსტის დაწერა დამჭირდეს, მერე იმას სხვა ზომა მინდა, მაგალითად font size სხვა მივცე, color-ი სხვა მივცე, background color-ი მივცე და სხვა ასე ვთქვათ, манипуляციები შეიძლება დამჭირდეს. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვეზღუდება ის შესაძლებლობები, რომლითაც შეგვეძლებოდა ტექსტთან მუშაობა. პარაგრაფს თუ შევქმნით, შემიძლია რომ მაგალითად აი აქ ორ პარაგრაფს შევქმნი ახლა. ან იმას დავუბრუნებ სამივე პარაგრაფს. შემიძლია კლასები მივცე, მაგალითად P1 დავარქვა პირველ პარაგრაფს, მეორე პარაგრაფს მივცე კლასი P2-ით
და მესამე პარაგრაფს მივცე კლასი P3. ამ შემთხვევაში მე შემეძლება რომ პირობითად P1-ს მიმართო და font size-ი ამას 40 პიქსელი გაუზარდო. მოდი ამას დროებით დავაკომენტარებ. E2-ს მიმართო და უთხრა font size-ი 10 პიქსელი, ამ პირიქით დავაპატარავ და მოდი color-იც წითელი მივცეთ და P3 მაგალითად P3-ს font size-ი ექნება 20 პიქსელი, color-ი მწვანე მაგალითად და background color-იც ეს ექნება ასევე მაგალითად ვარდისფერი. ნახეთ, ყველა ეს წითელი რატო არის პირველი პარაგრაფი? Div-ში მიწერია color red და ამოიღო ამან გადმოიყოლა Div-ის სტილი. დააკვირდით მეგობრებო. შემთხვევით. აქედან გამომდინარე უკვე მე მაქვს შესაძლებლობა რომ ეს პარაგრაფები მართო სხვადასხვა სტილები მივცე. ხაზებზე გამოვიყვანო და კიდევ ბევრი სხვადასხვა რა. თუ ერთი ტექსტი მექნება, კი ბატონო, არაფერი არ დამჭირდება მეტი. და ხშირად არის ხოლმე ეგეთი სიტუაციები, რომ Div-ში უბრალოდ ტექსტი წერი. მაგრამ თუ მარტო ერთი ხაზი იქნება. აუ, ის რა მეტესებს იქ წერტილები რატომ მიუწერთ ამ პარაგრაფებს აქ? მაგას შეგახსენებთ უკვე, როდესაც პარაგრაფს მიმართავთ, პარაგრაფი არის თეგი და როდესაც თეგს მიმართავთ, უნდა დავწეროთ უბრალოდ თეგის სახელი და ფიგურულ ფრჩხილებში უკვე დავწეროთ სტილები. მაგრამ ჩვენ როდესაც რაღაც ელემენტს მივცემთ კლასს და კლასს მივცემთ ამ სახელს, ამ კლასის სახელს სტილების ფაილიდან აუცილებლად უნდა დავუწეროთ წერტილი და შემდეგ უნდა დავუწეროთ კლასის სახელი. აქედან გამომდინარე უკვე ჩვენ გვექნება მიღებული ის ზომები თუ მოიცა სხვა რაღაცას წავედი. ხო, ამ ჩვეულებრივად წერტილს დავწერთ და დავწერთ კლასის სახელს და მივცემთ უკვე იმ სტილებს კონკრეტულ ელემენტს. შეიძლება. ეს შეგვიძლია წავშალოთ და Div-ს მივუყვებით. ხო. იდეაში აქ კლასები შეგვიძლია წავშალოთ. იდეაში აღარ გვჭირდება. და ქვემოთ შევქმნი მეორე Div-ს. შევქმნი მეორე Div-ს, გავხსნი ამ Div-ს და ჩავწერ პარაგრაფში. აქ ჩავწერ 3 ტექსტ 4-ს. მეორე პარაგრაფი 3 ტექსტ 5 და შემდეგი პარაგრაფი 3 ტექსტ 6. მოდი ახლა ვნახოთ რა მოხდება. მე მაქვს ორი Div. ამ Div-ებში აქ პირველი ელემენტებია, რაც ჩავსვით. ანუ ეს პირველი Div. ეს არის და ეს მეორე Div-ი არის ეს. ხო. ერთნაირი ზუსტად იმიტომ არის ახლა ეს ორივე Div-ი. ეს ხდება იქიდან გამომდინარე, რომ Div-ი ორივე თეგი არის. აქედან გამომდინარე, ჩვენ თეგზე გვაქვს სტილების ფაილში მიმართული, ამიტომაც ორივე Div-მა მიიღო სიგანე 300 პიქსელი, სიმაღლე 300 პიქსელი და background color blue. ეხლა ნახეთ კიდევ ერთი საინტერესო რაღაც. მე შემიძლია ჩვენს Div-ს დავუწერო display. ესეთი სტილია, რომლიდან გამომდინარეც ჩვენ შეგვიძლია ჩვენ სხვადასხვა ელემენტს შევუცვალოთ display.
მაგალითად რაღაც ბლოკური ელემენტი გავხადოთ inline ელემენტი, რამე inline ელემენტი, ბლოკური ელემენტი გავხადოთ, ან inline block ელემენტი გავხადოთ. მაგალითად displays ეხლა მე ჩვენს views დავუწერ inlines და თქვენი აზრით რა მოხდება აქ? ზომები და ფერი შეიცვლება? ხო, ზომები შეიცვლება, მაგრამ ფერი დარჩება. იქიდან გამომდინარე, რომ ფერი ვაფშე გავუქრა. ფერი რატო გავუქრა? ოკეი, всё. ხო, ანუ რატომ მოხდა უცბად სხვა რაღაცაზე გავიფიქრე და ეხლა ახსენეთ რატომ მოხდა ფერი დრო გავუქრა. როდესაც ჩვენ inline დავუწერით, width და height წაერთო. საერთოდ გავაკეთე. ანუ ეს იცით რატომ მოხდა? მე უბრალოდ იცით რაზე წავედი, რომ რეალურად div-ში ხომ არის პარაგრაფი. და მეთქი ეს პარაგრაფების ზომა გაწელავდა div-ის height-ს და ეხლა გამახსენდა, რომ როდესაც div-ში რაღაც ელემენტი არ ეტევა, ის გადის იმ სივრციდან. ანუ მაგალითად, მე ეხლა divs displays წავუშვი დროებით, ისევ ბლოკური გავხსნით. და მოდი height დავუწეროთ 50 პიქსელი. უბრალოდ. და ნახეთ, ეს რაღაც მოხდა, რომ ეს ტექსტი ამ divში არის, ანუ აქედან იწყება ორივეგან. მაგრამ როდესაც ვერ ეტევა, მოდი ერთ divs დავაკომენტარებთ დროებით. როდესაც ვერ დაეტია ეს ტექსტი, div კი არ გაწელა. პირიქით, თქვათ, გამოვიდა ამ div-ის ზომიდან. ნუ ეს იმიტომ მოხდა, რომ რეალურად height ჩვენ დავუწერთ ფიქსირებული, ნუ აქ შეგვიძლია ავტო დავუწეროთ, ანუ ავტომატური, რაც იმას ნიშნავს, რომ იმ ხელას სიმაღლეს დაიკავებს, რამ ხელას სჭირდება რეალურად. ანუ მე ეხლა რომ ეს პარაგრაფები აქ რა ხდება? რა უცნაური რაღაც div-ის გამხსნელი დაიკარგა. დაუბრუნებ გამხსნელს. სკაუს. სამ ტექსტ ერთი სად არის იმაში? div-ი რო კლასი გახდეს შესაძლებელია კლასებად. div-ი კლასი ვერ გახდება, მაგრამ div-ში შეგვიძლია რომ კლასი მივცეთ. ანუ დავუწეროთ კლასი და მაქედან გამომდინარე მართოთ. გაულებრივად შეგვიძლია მაგის გაკეთება. ვიდეოში მე დავუბრუნებ ეს რაღაცას და დაგვით ახლა მე რამდენი პარაგრაფი სამყარო შევქმნა აქ. იმ ხელას სიმაღლე ექნება, რამ ხელას ჩვენ უთხრა. იდეაში ჩვენ შეგვიძლია ახლა შესვენება გავაკეთოთ და შესვენების შემდეგ უკვე გავაგრძელოთ მუშაობა. დროებით 10 წუთში შევხვდებით ზუსტად. დროებით
აქ ხართ მეგობრებო? კი ბატონო. დიახ. იაკვაც. კარგი, შეგვიძლია გავაგრძელოთ მაშინ. მოკლედ. ჩვენ ბოლოს გავჩერდით იმაზე, რომ აი დივზე ნახეთ. შიგნით რაღაც ელემენტები ჩავხოთ. მოდით, ეხლა მე ამ კონკრეტულ მონაკვეთს დავაკოპირებ და ქვემოთ ჩავსვავ. 1 და ქვემოთ ჩავსვავ 2. აუ. ჯერ გავამეორე და იგივე მონაკვეთი დივის. ეს სამივე დივი ჩამოვაგდა ერთ ხაზზე. მოდი მარტივ კითხვას დავსვავ, აი მეორე დივს პირობითად როგორ შევცვალოთ ფერი მაგალითად მწვანე. ესე როგორ გადავყვანთ მეორე დივის ფერი? კლასი რო კლასი უნდა მივცეთ და კლასის შესაბამისად. კლასი მივცეთ, მოდი. დავარქვათ second-div. მე ხომ კლასის სახელს დავაკოპირებ. ერთი კლასის სახელი, მაგალითად background color და green. მივცეთ. მოდი ვნახოთ. კი ბატონო, მიიღო მეორე პანელი. აი, ეხლა ერთ ხაზზე მინდა ჩავაყენო სამივე დივი. ამ შემთხვევაში რა უნდა გავაკეთო? როგორ კითხვა რო გაიმეორეთ? სამივე დივი მინდა რომ დადგეს ერთ ხაზზე. ანუ გვერდზე რომ ამოვდგენ ეს დივი. div inline თუ არა. როგორ? ერთი კლასი შევქმნათ display inline ბლოკით და ეგ კლასი მივანიჭოთ ყველას. კი ბატონო, ეგრეთ შეგვიძლია, მაგრამ იდეაში საერთო ამ სამივეს რა აქვს? ასი კლასი რომ არ გავაკეთოთ. ეგრეთ შეგვიძლია, მაგრამ კი. როგორ? საერთოდ div tag-ი აქვს ყველას. ბატონო, ამ შეგვიძლია რომ პირდაპირ text მივმართოთ აქ. და tag-იდან გამომდინარე text line პირდაპირ ცენტრი. text line ცენტრით მარტო ტექსტით ამოვა ცენტრში. გასაგები. ზოგადად divებზე ეს არის მოქმედებს. ეს ელა. divების განსაცენტრად აი შემდეგ აკვეთილზე merge-ებს როდესაც განვიხილავთ, მან და აგიხსნით კარგად აი divების გაცენტრა როგორ არის შესაძლებელი. და უნდა დავწეროთ display და inline ბლოკი. და სამივე divი დადგება ერთ ხაზზე. ზოგადად divებთან და inline ბლოკებთან ძალიან ხილად უნდა ვიყოთ. ნუ ეს შეიძლება შემდეგი გაკვეთილის თემა, მაგრამ მე პირობითად მეორე divs რომ მივმართო და მინდა რომ მეორე divi ცოტა ქვემოთ ჩამოვწიო. merge-ების საშუალებით ხდება, ნუ ჯერჯერობით ესეთ სტილს დავწერ merge tops, ამის სახელს ჯერჯერობით აზრი არ აქვს, ცოტა კომპლექსური თემა ეს. მაგალითად, ვეტყვი რომ 100 პიქსელით ქვემოთ ჩამოვიდეს შუა divi. ნახეთ ამ დროს რა მოხდება? ეს ორივე divi გამოყვება ამ შუა divs. მე მაგალითად მესამე divs რომ მივცე კლასი და მივმართო მესამე divs და უთხრა მაგალითად width, ან width გავუზარდო. მაგალითად უბრალოდ height. არა. height და მივცე მაგალითად 500 პიქსელი. რა მოხდება აქაც? ეს ყველანი ერთ ხაზზე დადგნენ, მაგრამ ეხლა ეს იმიტომ მოხდა, რომ merge-ი გამოვიყენე, მაგრამ მე თუ merge-ს წავუშლი, ანუ მოდი merge-ების საერთოდ არ გამოვიყენოთ ჯერჯერობით.
არა მესამე დივის შემთხვევაში არა, მოდი პირველ დივს მივმართავ. და პირველ დივს ვეტყვი ამას, Hates. არა ეს ახლა ჩვეულებრივად იმუშავებს, ხო? Inline-ის შემთხვევაში ერთი დარღვევა იყო და იმ დარღვევას გავიხსენებ. გვერდზე ოდა აქ სამით ეს შევამოწმებ შუა დივს რომელიღაც შემთხვევაში რაღაც დარღვევა ხდებოდა არა იდეაში აქ არ გაგვირგვარ ახლა სტოპ კარგი თუ გავიხსენებ განახეთ ამ რაღაც დარღვევა ხდება აქ inline-ის შემთხვევაში და აი ამ დარღვევას განახეთ ახლა ანუ ესეთ შემთხვევაში გვახომ და აი მაგ დარღვევასაც განახეთ იმიტომ რომ რაღაც დივი რო იზრდება მე ეს დივები მოყვება ამის სიმაღლეს და ზოგი შეიძლება ცენტრში ჩადგეს შეიძლება ქვემოთ დადგეს მე ახლა ეს კარგად აღარ მახსოვს იმიტომ რომ ზოგადად inline-ით არ მუშაობთ დივებთან ხდება ძირითად შემთხვევაში ფლექსები და გრიდები მუშაობა ამას მე ძალიან კარგად აკითხავთ ამ ფლექსები არის რაღაც სპეციალური სტილები არიან რომლებსაც რომლებზეც მარტო ფლექსებზე არის გამოყოფილი სამი გაკვეთილი და ამ ფლექსებით ნახავთ უკვე როგორ ვიმუშაოთ სწორად აი დივების განლაგებასთან და ნუ დარჩენი ფლექსებით ძალიან ბევრი რაღაც აკეთება შესაძლებელი და აი მაგას მე განვიხილო. ხო, ზოგადად დივებზე ხშირად მაინც და მაინც არ გამოიყენება inline block. ხშირად მე მაგალითად არ მინახავთ არა. დივზე inline block. რომ ფლექსები არსებობს. მაგრამ ეს დაწყების შემთხვევაში უბრალოდ მაგალითად მინდოდა მეჩვენებინა რომ აი როგორ მუშაობს inline block. ხო, კიდევ ერთი რაღაც მინდა მე ახლა განახოთ. მაგალითად მე შევქმნი ახლა ბევრ პარაგრაფს, ანუ პირველ დივში, ეხეთ, ამ პარაგრაფებს გავაბრავ. ისე რომ ანუ ბევრი პარაგრაფი იყოს და აი ხო, ეგე დარღვევა. რაღაც უცნაურად მუშაობს ეს ელემენტი. აი ეს დივი გაიზარდა და ესენიც გამოყვნენ. აირად ნაურად მოხდა აი აქ ეს მომენტი. რეალურად მაქსიმალურად ეს დივი რო გაიწელა აი ეს მეორე დივები აი გამოყვნენ და ანუ ზუსტად ის ბოლო ადგილი დაიკავეს სადაც დაეტევნენ ამიტომაც ანუ inline-ებს არ ვიყენებთ რა ამისთვის თუ დაგჭირდება რამე ელემენტის გაკეთება ნუ უცბად განახეთ ჯერჯერობით ანუ ამ დივებს ვუქმნით ერთ კიდე რამე დივს მაგალითად ამ დივში ვაქცევთ მთლიან სტრუქტურას და იმ divs ახლა რომელსაც კლასი flex-ი ვაძლევთ display flex. და აქედან გამომდინარე, აი როგორც ხედავთ, ახლა მე რაც მინდოდა ისე მოხდა. ამაზეც განახებთ რომ უნდა მოვიცით. შემდეგ. მაგრამ ჯერჯერობით ეს არ გჭირდება. ხო, მოდით რაც დავ ახლა მარტო იმ პირველ divs დავტოვებ. ბოლო ორ divs წავშლი. და დავტოვებ ერთ divs ან გამოვწევ ეკრანს, რომელსაც არის ბევრი პარაგრაფი. ეხლა მე ამ სტილებსაც წავშლი, on Hates მოვუშლი მე. და მივცემ ავტოს მოვუშლი უფრო სწორად და მივცემ 300 პიქსელს. და ნახოთ რა მოხდა ეხლა. როდესაც ჩვენ შევქმნით ეხლა ეს დივი, მივედით სიმაღლე ფიქსირებული 300 პიქსელი. 300 პიქსელზე მეტი ვეღარ გაიზრდება. და ვერც სიგანე ვერ ექნება 300 პიქსელზე მეტი. როგორ ვიქცევით ამ შემთხვევაში? ჩვენ გვაქვს რამდენიმე ვარიანტი. და ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ვარიანტი იმის როგორ შეგვიძლია, რა შეგვიძლია გავაკეთოთ. მაგალითად, ეს ტექსტი, რაც ვერ ჩაეტევა, შეგვიძლია ისე დავაყენოთ აქ,
აი აქ გავუკეთოთ scroll-ი პირობითად და იმ scroll-ის საშუალებით მართვით. პირველი თავიდან სანამ მაგას განახებთ, მოდი განვიხილოთ ესეთი თვისება, როგორც არის overflow. overflow საშუალებით ჩვენ ვეუბნებით. აი ეს div-დან გამოსული, ну, შეიძლება ეს მარტო ტექსტი არ იყოს, ნებისმიერ შეიძლება div-ში მყოფი სხვა div-ი იყოს და ну, მოკლედ ძალიან ბევრი რაღაც. ეხლა კონკრეტულად ტექსტის მაგალითზე გავაკეთოთ, მაგრამ იცოდეთ, რომ ნებისმიერ რამეზე ესე მოხდება. ეს ეხება, ესე იგი, ამ div-დან გამოსულ რაღაც ტექსტს. overflow საშუალებით ვეუბნებით. აი ეს ზედმეტი, რაც ამ div-ს გამოცდა. overflow საშუალებით ვეუბნებით, რა უნდა მოხდეს მასთან დაკავშირებით. ჩვენ შეგვიძლია დავუწევთ hide. ანუ დავუმალოთ. ანუ გაქრება აქედან და არც ადგილს აღარ დაიგავთ. და აკვირდებით აი აქ ბოლოში. ბოლო პარაგრაფი რაც წერა, ესეც ნახევარზე არის მოჭრილი. აი ეხლა აღებას ვცდილობ და დააკვირდით, რომ აი ისე არის მოჭრილი, რომ მარტო ის ადგილი ჩანს, რაც არის აი აქ დარჩენილი. დანარჩენი ჩათვალეთ, რომ გაქრა აქ. ანუ overflow საშუალებით უთხარით, რომ სად უნდა წასულიყო ის დარჩენილი div-დან გამოსული ტექსტი. შეგვიძლია დავუწეროთ ესეთი თვისება, როგორც არის scroll. scroll-ის საშუალებით უკვე ვეუბნებით, რომ შეიქმნას ესეთი scroll-ი გვერდზე და ჩვენ უკვე შეგვიძლია ჩამოვსკროლოთ და ვნახოთ დანარჩენი ტექსტიც. მაგრამ ზოგადად აი აქ scroll-ის გამოყენება არ არის მაინც და მაინც scroll-ის აქ გამოყენება არ არის მაინც და მაინც სწორი. იქიდან გამომდინარე, როდესაც overflow-ს უწერთ scrolls, ჩვენ ქვემოთ ვიქმნის scrolls, scroll-ის მაჩვენებელს, რეალურად აქ როგორც scroll-ის ეს ბარი, რომლითაც შეგვიძლია მართოთ ტექსტ ჩავიდეთ და ამოვიდეთ ქვემოთ. ეს რეალურად არ არის, მაგრამ ამას მაინც ვიჩვენებს. ო, ეს რაღაცა. გამოდის ეს სახელი და მოვუწევთ. ამიტომაც ეს არ გვაქვს. ან პირობითად ეხლა შეიძლება არ იყოს div-ში იმდენი ტექსტი, რომ scroll დაგჭირდეს. ამიტომაც აქ მაინც იქნება ესეთ რაღაც. მაგრამ ჩვენ თუ დავუწერთ overflows autos, auto იმას ნიშნავს, რომ ეს scroll-ი არ ექნება, მაგრამ თუ პირობითად მოხდა ისეთი სიტუაცია, რომ ჩვენ div-ში დაემატა რაღაც ტექსტი, დაემატა რაღაც კონტენტი, ავტომატურად მისცემ scrolls იმ მხარეს, რომელ მხარეზე დასჭირდება. მოხდა ესეთი რაღაც. მივხვდით ხო overflows დანიშნულებას. კი. ნიკა, ეხლა ვნახე შენი მოწერილი. ხო. აი overflow ანუ auto არის ყველაზე ოპტიმალური შემთხვევა. და ზოგადად ეხლა ჩვენ რატო გულისხმობ აი ისეთი სიტუაცია თუ გაქვს პირობითად რომ ტექსტი შეიძლება ცოტა იყოს, შეიძლება მეტი. ანუ მაგალითად შეიძლება აქ ყველა დარეგისტრირებული მომხმარებელი გამოვიყო. ანუ ადამიანი ჩვენ საიტით დარეგისტრირდება, შეიწერო სახე. შეიძლება ეს div გქონდეს ძალიან გრძელი, ანუ უთხრათ რომ იქნება 2000 პიქსელი სიგანეში, სიმაღლეში უფრო სწორად.
მაგრამ იმდენი ადამიანი ჩაეწერა, რომ ამ დივში ვეღარ ეტყობა. ამიტომაც ავტომატურად შეექმნება scroll-ი და უკვე შეგვიძლია რომ ესე ჩავწიოთ ამ მოუწიოთ ასე. აი, შეგვიძლია დროებით ამასაც შუათ ამას ახლა მე ამ დივს დავაკომენტარებ. რამე კითხვა ხო არ გაქვთ ამ თემასთან დაკავშირებით? არა. კი ბატონო. ეხლა მოდით კიდევ ციფრებს აუშვი და ქვემოთ ჩამოვწერ. ეხლა იდეაში ჩვენ შეგვიძლია რომ განვიხილოთ კიდე მაგალითად ბორდერი. ისევ ერთ დივს შევქმნი და ამ დივს იდეაში შეგნით არაფერს არ ჩაუწერ, უბრალოდ მივმართოთ. დივს შეგვიძლია მივცეთ width, მაგალითად 300 პიქსელი. height-იც ისევე 300 პიქსელი, ამ 300-ზე გავაკეთოთ ჩვენი დივი. ხო, ნუ ჯერჯერობით არ ჩანს. მოდი background color-ი მივცეთ. background color-ი. მივცეთ მოდი ახლა მივიღეთ ესეთი დივი. მაგრამ რა ჩვენ წარმოვიდგინოთ სიტუაცია რომ გვინდა გავუკეთოთ რაღაც საზღვარი, რამე ჩარჩო. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ჩარჩო? შეგვიძლია დავუწევთ ბორდერი, ორი წერტილი და ბორდერს აქ გადაეცემა სამი პარამეტრი. პირველი პარამეტრი ეს არის სიგანე. რამხელა უნდა იყოს ჩვენი ბორდერი? მაგალითად დავურჩიოთ 10 პიქსელი. შემდეგი პარამეტრი გადაეცემა ბორდერის ტიპი. როგორი ტიპის უნდა იყოს? მოდი ჯერჯერობით დავწეროთ solid-ი. შემდეგ განახებთ ამას მაგალითზე solid რას ნიშნავს, ეს არის უწყვეტი ხაზი. და მესამე, ფერი, რა ფერის იქნება ჩვენი ბორდერი? მოდი დავუწეროთ წითელი. ანუ სიგანე, საზღვის ტიპი და ფერი. მოდი გავხსნათ და ნახოთ ეს რაც. აქ ჩვენ შევქმნა ესეთი წითელი ბორდერი, რომელიც არის solid. Solid ნიშნავს იმას, რომ აქ არის უწყვეტი ხაზი. ჩვენ შეგვიძლია, მოდი ისე გავაკეთებ, რომ ჩვენი დივიც ჩანდეს და Visual Studio Code-იც. Solid-ს შევსვლი dash. Shit. დავუწეროთ და ნახეთ. მივიღეთ ესეთი ბორდერი. ყვეტილი ხაზი. ან შეგვიძლია დავუწეროთ მესამე ტიპიც. dotted. ეს არის შობდა. ყვეტილი წერტილი. ესეთი იდეაში სამი ტიპის ბორდერი გვაქვს. solid-ი, dashed-ი და dotted. ერთად შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გამოიყენება solid. შეგვიძლია იდეაში background color ზოგადად წაუშალოთ. ჩემ შემთხვევაში დავაკომენტაროთ და იდეაში მივიღებთ ეს თავს. იდეაში კიდე რა შეგვიძლია დღეისთვის განვიხილოთ. მოდი სილაბუსს გადავხედავ უცბად. რამე ისეთი ხო არ არის. რაც არ გაგვიგია დღეს. text align-იც განვიხილოთ. ახლა ნახეთ რას გავაკეთებ მე. გადმოვალ index.html-ში და ამ div-ში შევქმნი პარაგრაფს.
პარაგრაფში ჩავწერ 1 2 3-ს. გამოგვივიდა 1 2 3 და გადმოვიდეთ სტილებში და მივმართოთ პარაგრაფს. პარაგრაფს მივმართოთ, მოდი background color წვანეს და ობრუნებ ჩვენ divs და ეხლა პარაგრაფს მე მინდა რომ background color-ი მივცენ, მოდი ჯერჯერობით colors მივცენ თეთრს. და font size გავუსრდი. მოდი იყოს 22 პიქსელი. მე რომ ეხლა პირობითად background color-ი დავუწერო ჩვენს პარაგრაფს. თლიანი ეკრანის სიგანეზე გაიწელება თქვენი აზრით? Divis საზღვრის. არა. კი ბატონო. რეალურად ეხლა ეს გავხსნა. რეალურად ეხლა ჩვენ რომ რას ვამბობდი? ხო. background color-ი დავუწეროთ. ხოლო შეიძლება აი ამ divis სიგანე, ანუ სიგანეზე. ეს პარაგრაფი იკავებს მხოლოდ ჩვენი ბლოკის სიგანეს. როდესაც ბლოკური ელემენტი ზის ბლოკურ ელემენტში, მაგალითად ჩვენ divi არის ბლოკური ელემენტი და ამ divis სიგანე არის შეზღუდული. ჩვენ გვიწერია რომ divis სიგანე იქნება 300 პიქსელი. შიგნით მყოფი ელემენტი თუ ჩვენ სხვა სიგანე არ დავუწერეთ, იქნება მაშინ შუბლის სიგრძე. და 500 რო დავუწეროთ გაცდება საზღვარს, ანუ კი, საზღვარს გაცდება. და დაირიგება, მაგრამ სტანდარტულად დაიკავებს იმ ხელა ზომას, რაც უკავია მშობელს. იდეაში მშობელიშვილის სტრუქტურაზე არ გვისაუბრია, ხო ჩვენ? ზოგადად HTML-ში ტეგები შეგვიძლია ტეგებს დაუძახოთ, ან ერთ ტეგში, როდესაც მეორე ტეგს ჩავწერთ, ეგ სიტუაცია წარმოვიდგინოთ როგორც მშობელიშვილის სტრუქტურა. ეხლა პარაგრაფი იმყოფება divში. ეს ნიშნავს, რომ ეს პარაგრაფი არის ამ divis შვილი. და ლოგიკურია, რომ ეს divi გამოდის ამ პარაგრაფის მშობელი. ან მშობელი თეგი და შვილობილი თეგი. ანუ როდესაც მე divში მაქვს პარაგრაფი და divis სიგანის შეზღუდული მაქვს, მე ვიტყვი, რომ ეს პარაგრაფი დაიკავებს იმ ხელა სიგანეს, რა სიგანეც უკავია მის მშობელს. ანუ ამ divs. ანუ ამ divis სიგანეა 300 პიქსელი და შესაბამისად შვილის სიგანეც გახდება 300 პიქსელი. ეხლა მე რომ დავუწერო background color-ი ჩვენს პარაგრაფს, მაგალითად წერდი orange background color-ი არასწორად დავწერე background color-ი დაიკავა 300 პიქსელი. და მოდი ეხლა გავაკეთოთ ესეთი რაღაც. პარაგრაფს ავუწეროთ text align center. როდესაც ჩვენ რამე ელემენტს დავუწერთ text align centers, იმ ტექსტში ყოფი ტექსტი მოხდება ცენტრში. მაგალითად, შემიძლია დავუწერო text align right და წამოვა უკიდურეს მარჯვენა მხარეს. შესაბამისად, left-ის შემთხვევაშიც
left ანუ მარცხნივ წამო. ნუ იდეაში თავიდანვე იმყოფება left-ზე, ანუ მარცხნივ იმყოფება ტექსტი. შეიძლება თქვათ, რომ რაში შეიძლება დამჭირდეს, რომ text align left-ი დაუწევ. აი თქვენი აზრით, რა სიტუაციაში არის საჭირო text align left-ი? აი მე მქონდა მაგალითად დავალებაში, როდესაც პარაგრაფში მოვაქციე ტექსტი და იყო ორი ხაზიანი, მეორე ხაზი გააცენტრა, ასე ვთქვათ. როგორ? რეგალ. აი მე მქონდა პირველ დავალებაში, როდესაც პარაგრაფში ტექსტი მოვაქციე, მეორე ხაზზე გადავიდა, დიდი ტექსტი იყო და მეორე ხაზის ორი სიტყვა გააცენტრა მაგალითად. ხო, კი ბატონო. ანუ ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ შეგვიძლია, ანუ მეც განახდეთ ახლა ერთ-ერთ სიტუაციას, მაგალითად გვაქვს 5 პარაგრაფი. 5-ვე სათაოდ text align, ანუ და აქედან მინდა რომ მარტო ეს ამე პარაგრაფი ცენტრალური პარაგრაფის ტექსტი იყოს მარცხნივ და ყველა დანარჩენი ცენტრში. ეხლა იმის მაგივრად რომ ამ 4-ვეს ხო, ანუ ამ 4-ვეს იმის მაგივრად რომ დაუწერო text align ცენტრი, მე შემიძლია რომ ყველა პარაგრაფს მიმართო და უთხრა text align ექნება ცენტრი, ყველა პარაგრაფი წამოვა ცენტრში, მე შუა პარაგრაფს მივცემ კლასს და ნუ კლასს მივცემ s მაგალითად. ეხლა ამ s მე წერტილით მიმართავ, რადგან კლასი არის, და ვეტყვი text align ორი წერტილი და ცენტრი. და left. და რა მოხდა ამ დროს? ყველა პარაგრაფს მივმართე მე და ვუთხარი რომ უნდა გაცენტრირდეს. მაგრამ მივმართე შემდეგ კლასის საშუალებით მესამე პარაგრაფს და ვუთხარი რომ ეს ტექსტი უნდა მოხდეს მარცხნივ. ამ სიტუაციაში დაგჭირდება text align left-ი. მოდი ახლა ესეთ სიტუაცია წარმოვიდგინოთ. მე პარაგრაფს შევუზღუდა width და მივცემ 50 პიქსელს სიგანეს. და თვითონ divs დაუწეროთ. ახლა text align center. ანუ ამ იმის მშობელს, divs მშობელს. აღეთ რა მოხდა? text align centri მე divs რომ დავუწერე, ეს პარაგრაფები ცენტრში არ წამოსულა. მოდი ახლა მე ორივე ყველგან სადაც მიწერია text align centri წავში. და ნახეთ რა მოხდა რეალურად, ეს თვითონ პარაგრაფი მთლიანი არ წამოსულა ცენტრში. წამოვიდა მარტო ამ პარაგრაფში მყოფი ტექსტი ცენტრში. მაგალითად ახლა აქ შეგვიძლია როგორ ესეთი რაღაც გამოვიყავთ, merge noli out. ამას ცოტა მერე განვიხილავთ. ესეთი რაღაცა არსებობს, რომელიც საშუალებით. ნუ ესეთი რაღაც გაკეთება შეგვიძლია. ამას ცოტა მერე განვივლით, თვითონ აი ის პარაგრაფი როგორ წამოვიღოთ ცენტრში, მაგრამ text align ცენტრის საშუალებით ჩვენ ბლოკურ ელემენტებს ვერ მივმართავთ. მხოლოდ მივმართავთ ტექსტს, ჩვეულებრივ ტექსტს. ანუ სხვა ბლოკურ ელემენტებს ვერ მივმოქმედებთ ჩვენ ვერანაირად. თომაც შემდეგ გაკვეთილზე აი კარგად განვიხილავთ ამ მერჯინებს და პადინგებს, აი რა მნიშვნელობა აქვს და რა არის გაკეთება შეგვეძლება. ხო, ესეც განვიხილეთ, კიდე რა შეგვიძლია ვნახოთ. იდეაში მეტი ბორდერი განვიხილეთ და ბორდეროდისაც აგიხსნით და paste-ის ეით. ბორდერი, როგორც ვიცით, არის რაღაც საზღვარი, მაგრამ შეგვიძლია ასევე გავაკეთოთ ესეთი რაღაც. ჩვენ divs მივცეთ ესეთი სტილი, როგორც არის border-radius.ეთ, მოდი ამას გავუწევთ.
border radius. Border radius-ი არის ჩვენი ბლოკის დამრგვალების ასე ვთქვათ გრადუსი. ნუ ეხლა პიქსელებით დაუწერთ ჩვენ. მაგრამ აი მაგალითად დაუწეროთ 10 პიქსელი. Border radius 10 პიქსელი. თუ დააკვირდებით ჩვენი ბლოკი დამრგვალდა 10 პიქსელი. ხო, დაუწეროთ 50 პიქსელი, ცოტა ის კარგად რო დავინო. და როგორც ხედავთ, ჩვენი ბლოკი დამრგვალდა. თუმცა არ გეგონოთ რომ border radius-ის პროცენტი დაუწერე 10 პიქსელი. არ გეგონოთ ახლა რომ რადგან ჩვენ გვიწერია აქ ბორდერი, იმიტომ დამრგვალდა, ან თვითონ ეს საზღვარი დამრგვალდა, არა. მე შემიძლია ეს ბორდერი დავაკომენტარო, ანუ ჩავთვალოთ რომ წავშალოთ. და ეს ბორდერი მაინც დამრგვალება. ნუ აქ ახლა რეალურად იმიტომ გამო არ იმაშვება უფრო სწორად. იმიტომ არ ჩაჯდა, ასე ვთქვათ, ამ ბორდერ რადიუსში ეს პარაგრაფი. იმიტომ რომ ეს დამრგვალება შვილობილ ელემენტებს არ ეხება. რეალურად ეს ბორდერი კი დამრგვალდა, მაგრამ ესენი ამათმა თავის ზომა მაინც დაიტოვეს. ნუ ამის გამოსწორება საბოლოო ჯამში, ნუ პადინგებით მოხდება, ამას შემდეგ გაკვეთილზე განვიხილავთ. პარაგრაფს დავუწერე. და პადინგები 20 პიქსელი მაგალითად. ამას შემდეგ გაკვეთილზე განვიხილავთ იდეაში. და განახებთ აი პადინგებზე და მერჯინებზე როგორ მოქმედოთ, ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანი სტილი არის, ძალიან საინტერესო. კარგად უნდა გავიტანოთ შემდეგ გაკვეთილზე. ხო, ნუ border radius-ის საშუალებით უბრალოდ შეგვიძლია დავამგვალოთ რაღაც. border radius პარაგრაფსაც დავუწეროთ მაგალითად 10 პიქსელი, შესაბამისად ეს პარაგრაფების დამგვალდება. რამე კითხვა ხო არ გაქვთ ამასთან დაკავშირებით? ალბათ ამ ფაილს ავტვირთავთ ხო მაინსტანტზე რომ. კი, აუცილებლად დავტვირთ. დღეისთვის იდეაში მეტის ახსნას მქონი აზრი არ აქვს, იქიდან გამომდინარე რომ ისე ბევრი რაღაც შემოვიდა ერთი და ვიდეო რო აქ დავამთავროთ. კი ბატონო. არ გით მეგობრებო, მაშინ დაგემშვიდობებით. შეგებია. და შემდეგ გაკვეთილზე უკვე მერჯინებს და პადინგებს უფრო სერიოზულ თემებს შევეხებით. რემი ვისწავლით მარტო პიქსელებზე ვიქნებით, არა ემს და რემს აუცილებლად ვისწავლით. ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ამიტომაც ჯერჯერობით უბრალოდ პიქსელებზე ვარ, უფრო პიქსელებს შევეჩვიოთ. ემი და რემი უბრალოდ არ მინდა რომ ჯერ ცოტა დავამბნევი. არით მეგობრებო, დროებით მაშინ და შემდეგ შევხვდებით დროებით. მადლობა ნახვამდის. ნახვამდის.